მე ვარ არჩილ ქავთარაძე, მუშაობ საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის ცენტრალურ სამაშველო განყოფილებაში, ვარ ინსტრუქტორი. ჩვენი საქმეა ყოველდღე მზად ვართ, გავართ სადარაჯოზე, რომ ადამიანის სიცოცხლეები შევინარჩუნოთ. მქონდა კურსი ეუთოს მისიასთან, გავუზიარეთ ერთმანეთს გამოცდილება. შევიძინე მეგობრები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, ისეთი მეგობრები, რომელსაც გააჩნიათ ჩემნაირი ცოდნა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ უკვე გუნდი და ეს შეკრული გუნდი გადაარჩენს ბევრ სიცოცხლეს. კარგი იყო ამ უცხოელ ინსტრუქტორებთან ურთიერთობა. ცოტა სხვანაირად შეგვახედეს ბევრ ტექნიკურ ილეთს და უფრო ფართო არეალი გაგვეხსნა სამუშაო. ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ თურმე რავა თქვენო ნერვებიც გაქვთ და ემოციები, ჩვენც ხომ ადამიანი, უბრალო ადამიანები ვართ რა. შეიძლება ატირდე კიდევაც ადამიანი ხარ, ისეთ რამე ნახო. მე გმირი არ ვარ, უბრალოდ მე და ის ბიჭები, ვინც ვმუშაობთ ამ სამსახურში, ვაკეთებთ ჩვენს საქმეს. მოდი, ვაკეთოთ ერთად.